სამთავრობო პროგრამა სხვა პარტიების პროგრამებისთვის არ შემიდარებია. მის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა გადაცემა სპეციალურ რეპორტაჟისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. გადაცემის წამყვანი დაინტერესდა, რას ფიქრობს მერაბიშვილი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბრალდებებზე, რომლებიც პრემიერს კოალიციის პროგრამის პლაგიატში ადანაშაულებენ. ჩვენი პროგრამა არის შედგენილი ჩვენს მიერ, დაყრდნობილია კონკრეტულ მონაცემებზე, კონკრეტულ ციფრებზე. Და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მეგონი არავის არ გაჩენია შეკითხვა იმ თანხებზე, იმ დაპირებებზე, რომელიც ჩვენ გავეცით, იმიტომ რომ ყველა აღიარებს, რომ ეს დაპირებებია რეალისტური. სიმართლე გითხრათ, მე არ შემიდარებია ეს პროგრამა სხვა პოლიტიკური პარტიების პროგრამისათვის. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, თუ რა წერია პროგრამაში და რა ის, რომელ პროგრამას გავსის.